მოგესალმებით, მეგობრებო, ვაგრძელ ჩვენს პროექტს უმერის ვიდეო მიმოხილვები და ჩვენი შემდეგი სტუმარი არის Canon-ის ციფრული ფოტოაპარატი Canon EXUS 220 HS და დღეს ვისაუბრებთ სწორედ ამ კამერის შესახებ, ვინაიდან ახლა არის ყოველთვის ესეთი სეზონი, სადაც ციფრული ფოტოაპარატის გარეშე ზაფხულის გატარება არ არის კარგი, ვინაიდან ყოველდღე კარგი ემოციები უნდა შევინახოთ ჩვენი ციფრულის მეშვეობით. Ესეთ საინტერესო ფერი აქვს ამ ციფრულ ფოტოაპარატს, CSM-ის ფერი, რომელიც ნუ შევაპირადათ მე არა, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ბევრ ადამიანს ძალიან მოეწონება და მშვენივრად იხმარს. უბრალოდ მე ძალიან მომწონს, მაგრამ ოდნავ არა მამაკაცური ფერი არის. რა მოყვება მას კომპლექტში? ეგ არის სხვადასხვა ინსტრუქცია, ეს არის დისკი, საიდანაც ხდება საჭირო პროგრამების დაინსტალირება. Აქვე არის სპეციალური USB პორტი. აქ არის დამტენი, რომელიც უერთდება სპეციალურ მოწყობილობას, აი ესეთი მოწყობილობა არის, რომელშიც მოთავსდება აღნიშნული ფოტოაპარატის ბატარეა, შემდეგ ხდება მისი დატენა, აი ამ შესაძლებლიდან ხდება ის შეერთება. შეგვიძლია ეს უკვე მოვათავსოთ უკან ყუთში. და ასევე მოყვება პატარა თოკი, რომლის საშუალებითაც შეგვიძლია აღნიშნული ციფრული ხელზე ჩამოვიკიდოთ, რათა თქვათ არ დაგვეკარგოს იგი. ესეთი კომპლექტაცია აქვს ამ ციფრულ აპარატს, საინტერესო რაღაცები მოყვება. კუთხეებით მე დავხურავ და ვისაუბრებ უშუალოდ ციფრულის შესახებ. აღნიშნული მოდელი გამოვიდა 2011 წლის თებერვალში, მისი წონა შეადგენს 223 გრამს. შეუძლია გადაიღოს მას 12.1 მეგაპიქსელიანი ფოტოები, რაც შეხება ISO მგრძნობელობას, აქვს 100-დან 3200-მდე, რაც ითვლება, რომ არის საშუალო ISO მგრძნობელობა, ასევე აქვს ISO მგრძნობელობის ავტომატური რეჟიმი. აქვს ასევე ანუ ეს თქვათ გადაღების სტაბილიზატორი, ანუ თქვათ ხელი თუ ოდნავ კარგად არ გიჭირავთ, შეგვიძლიათ ავტომატურად დააფიქსიროს კადრის სტაბილიზატორის მეშვეობით. ასევე რაც შეეხება გადაღების სიჩქარეს, შეუძლია გადაიღოს მაქსიმუმ 15 წამის განმავლობაში გახსნას. რაც შეეხება ზუმს, მას გააჩნია ოპტიკური ზუმი, 14 ჯერ შეუძლია მოიტანოს ახლოს სურათი, ხოლო რაც შეეხება ციფრული ზუმი, გააჩნია 4, შეუძლია გადაიღოს მას Full HD ვიდეოები, ხოლო რაც შეეხება დისპლეის, გააჩნია 3D-იანი დისპლეი. შემდეგნაირად გამოიყურება კამერა. სანამ კამერაზე გადავნახავთ თუ როგორია მისი დიზაინი. მარცხენა მხარეს არაფერი არ არის, ზედა მხარეს არის ჩართავ გამორთავი ღილაკი. აქედან ხდება დაახლოება და გადაღება. მარჯვენა მხარეს არის ეს ერთგვარი გამოსაწევი გამყოფილება, რომელსაც თუ გავხსნით, აქ არის HDMI კაბელი და აქვე არის TV ინფუთი. აქედან შეგვიძლია შევიდეთ მენიუში და ასე შემდეგ. ხოლო რაც აქ არის ეკრანი განლაგებული, აქედან შეგვიძლია პირდაპირ ვიდეო გადავიღოთ, აქედან შევიდეთ გალერეაში. და მის დემონსტრაციას აუცილებლად მოახდენთ. და თუ დავწერთ გვერდზე კნოპკას მენიუს, შევდივართ მენიუში, მე აქ არის ახლა რუსული მენიუ დაყენებული. მე გადავალ პარამეტრებში და ჩართავ ინგლისურ ენას. აქ არის მრავალი ენა, რომელიც თქვენ უფრო კომფორტული იქნებათ, ის ენა შეგიძლიათ აერჩიოთ. ხოლო პარამეტრების მენიუს რაც შეეხება, აქ არის დამეტყუნეთ უამრავი პარამეტრები, მე ვეცდები მცირეოდენად განვიხილო. აქ არის ციფრული ზუმის პარამეტრები, აქ არის ავტოფოკუსის პარამეტრი, ანუ შეგვიძლია ჩართოთ ან გამორთოთ. აქ არის განათების პარამეტრები, აი თუ შევალთ, შეგვიძლია ჩავწოთ მაგალითად წითელი თვალის მოშორება და ასე შემდეგ. აქ შეგვიძლია თქვათ ჩავწოთ ან გამორთოთ ფუნქცია, რომლის საშუალებითაც გადაღებული სურათი გამოჩნდება ეკრანზე. და მრავალი სხვა პარამეტრი. აქედან შეგვიძლია ხმა გავთიშოთ. მაგალითად დაუწიოთ ხმას ან ჩავწიოთ ხმას. მაგალითად გავანათოთ უფრო ეკრანი, ან უფრო დავაბნელოთ, იყოს საშუალოზე დატოვებული, როგორც მანამდე იყო. და მრავალი სხვა პარამეტრის შესხვა ხდება აქედან. ხოლო რაც შეეხება გადაღებას, აი მაგალითად ამ ხილავს დავწებით, შევდივართ გადაღებულ
სურათებში, ამჯერად ტელეფონში ციფრულ აპარატში არის მოთავსებული მეხსიერების ბარათი, რომლის მოთავსება ხდება აქედან, მე დამავიწყდა ამის განხილვა, ეს გვერდზე უნდა გავწიოთ, იხსნება შემდეგენად, აქ ხდება მაიკრო SD ბარათის მოთავსება, ჩვეულებრივი სტანდარტული SD ბარათის მოთავსება, ხოლო აქ ხდება ბატარის ჩადება და ამოღება. Კვლავ ჩავრთოთ ჩვენი ციფრული აპარატი. Akedan aris mravali funkciis chartva da gamortva, magalitad ganateba, magalitad sheguzlia sheutsvalot shemdegi ra, magalitad sheguzlia sheutsvalot gadagebuli fotos gapartveba, sheguzlia akedan sheutsvalot videos gapartveba da ase shemdeg. Kholo titol funkciias sheguzlia titol parametri sheguzlia chveni surulisame pravirchiot, ai magalitad suratis kharisxi კარგი და ასე შემდეგ. აქტები აქვს მას მაკრო რეჟიმი. ასევე აქედან ხდება მაგალითად სითეთრის. აი მაგალითად მაკრო რეჟიმში თავად ხედავთ რომ შეგიძლიათ გადაიღოთ ახლოს მდებარე ობიექტები. ასევე შეგვიძლია ჩვენ ჩავრთოთ ან გამორთოთ ფლეშ გადაღება და ასევე თქვა დისპლეიზე განლაგებული სხვადასხვა ოფცია გამოვაჩინოთ ან კვლავ დავმოკლოთ. Ეს იგი, სულ ეს იყო პრინციპში, ჩვენი სტუმარი იყო Canon EXOS 220 HS, საკმაოდ კარგი ციფრული კამერა, რომელიც საკმაოდ კარგი, რომელსაც საკმაოდ კარგი ფუნქციები აქვს, თუნდაც Full HD. Თუ დაგაინტერესებთ მეტი, შეგიძლიათ ეწვიოთ ჩვენ საიტს zoomer.gg და გაიგოთ უფრო მეტი ამ კამერის შესახებ.